კაი მეუბნარე ბიჭი, გამოცდილებიდან კი არიან და მეუბნა რომ ხო. ხო, ჩემი აზრით რა, ეს ჩვენი ეს უბედურება, ჩემი აზრით, როგორც მოქალაქის, ეს სამხედროს არ ვიძახი. ჩემი აზრით, აი რომ შეიქმნი ეს ავაზა ცალკე, ეს თეთრი გიორგი ცალკე, ეს გორდა ცალკე, ეს ამის ბატალიონი, ის ამის ბატალიონი, მაღალია, მე არ მინდა იმათ შეურაცხყოფა, მე ვარ, აი როგორც მახნომ ჩამოაყალიბა თავის დროზე თავისი ბანდა და ყველა თავისთვის იბრძვის და არავის ემორჩილება, აი ეგ შევატყვე მე იქა ჩვენს ჯარისკაცებს. ეს როგორ შეიძლება კაცო, უნდა იყოს ერთი არმია, ერთი შტაბი, ერთი გენერალი და როგორ შეიძლება გუშინდელი მძღოლი რომ გენერალი იყოს, არა გუშინდელი არ ამზადა პოლკოვნიკია და კარგი რა, ესეთი რამე გამიდიოდა კაცო. აი ამან მიიყვანა ჩვენი არმია აქამდე. რატომ ივარჯიშობენ სომხები? იმიტომ რომ ერთი არმია არ არის იქ, არ თეთრი გიორგი, არ თეთრი არწივი, არც ის, არც ეს კაცო. ამას უბრალოდ აი პატარა ბავშვიც კი მიხვდება. აი ამან მიიყვანა, მე ახლა ნერვებზე ვიშლებოდი იქ რომ ხედავდი, რომ თეთრი გიორგი გაჩერებაშიო, უნდა მივეშოლეთო და ესენი ამას ბოდიში და ფეხებზე იკიდებდნენ, აი მაგალითად ვთქვათ ის ავაზა, ან ვთქვათ ისა. უნდა იყოს ერთი არმია, ერთი კომანდა უნდა იყოს, ერთი შტაბი უნდა იყოს. ერთი ქობალია ცალკე იქცევა, ის ცალკე იქცევა. ქობალია სხვადასხვა საუბრად არ იყო იქ წამოსული. ეგ ჩამოსული იყო იქიდან, რომ რამდენჯერაც შეუვიდა სხვათა შორის ქობალია ჩვენ ფორმირებებს, ჩამოვიდა რომ გრადები წამოეღო, ქვემეხერი მოეფარა, ტყვია წამოეღო და სამაგიერეთოში ჩამოიტანა. ის სადაც აი ესეთი ისე. ამათ არ გვინდა ჩემი აზრით რა ჩვენს. მაინდა ეს აი თითოეული ჩვენი ჯარისკაცის მე ვერ ვიტყვი რომ რომელიმე მათგანი გმირი დაბრუნდა, მაგრამ მაინც თუ გაიხსენებდით, ვინ იბრძოდა უფრო ხავდაბებულად, ვინ რა გააკეთა? ეხლა რა ჩვენი ძალიან შეურაცხყოფილები წამოვედით იქიდან ძალიან გამცირებული. მე ვასო გუზელაძე და უნევრად სახლში ჩასვლა არ მინდა სხვათა შორის რა. აი მაგ განწყობით ვიყავ შერცხვენილები რა. იცი კი არა სოხუმი რო აირეს ჩვენ ვუცკებოდით იქ 14 კილომეტრზე როგორ ისე გვაწესა. ჩვენ რო ბერლინი ავიდეთ თავის დროზე და მოსკოვში ფეიერვერკების ისე აი ანალოგიური რაღაც მოაწყვეს აფხაზებმა. ჩვენ ვუცქეროდით რომ ანათებდა რაღაც ზეიმობდა იცი. აქეთ ამდენი დაღვუპული, რაც ამ ბოლოს ამ დღეში მოკვდა, მთელ სოხუმის ფრონტზე არ მოკვდა ფაქტად. აი ბოლოს ამ დღეში დიდი დანაკარგი განიცადა ჩვენმა. ის პლუს კიდევ ის ორი ფინალის დაბომბვა და ის ბიჭების დაღუპვა, ესე იყო და აი დაიშოლა ხალხი რაღაცა იყო. დაშოკირებული იყო. და ამოდენ თქვენ პანიკა მოიცვა თქვენი თვითონ თქვენი ჩვენც არა, ჩვენც ახლა ძალაუნებურად შევშინდით სულ. რა ხდება კაცო, ეს ესეთი ამდენი ბიჭები, ამდენი მიცვალებულები, გზებზე ამდენი დაყრილები, კიდევ მოსახლეობაზე მე აღარაფერს ვამბობ, მოსახლეობა ძალიან ბევრი დაიღუპა. განსაკუთრებით სოხუმში და ახალდაბის მიდამოებში. მაგათ წაყვანილი ყავდათ ადგილობრივი მოსახლეობა, ცოცხალ ფარად. ესე იგი ჩვენ რო ვესროდით, რო არ მესროლა, წინ იბერებდნენ ქალებსა და ბავშვებს. აი იქ ამის მივიდა. აი ომის არაკანონიერი ომი მიმდინარეობდა. ამას არავინ აკეთებს რა. გერმანიას არ გაუკეთებია ესეთი რამე, რაც მაგათ ჩაიკეტეს სხვათა შორის. აი სკოლები, ეს არის ეს სოფელი ახალდაბა, კამიშის მოსახლეობა, კოჩარის მოსახლეობა დაზიანდა, ნახევრად სომხურია, ნახევრად ქართულია და მოსწავლეები აარჩიეს ახალგაზრდა გოგოები და ქალები. ღამე პოზიციებზე მაპატიებდნენ, დააქრებდნენ ამ საცრუებს. გაუპატიურება მიდიოდა და ესეთი რაღაც, ამას ცქერა ყოფილა, ამას ატანახობდნენ ესეთი რაღაცას. და ესეთი რაღაცებს აკეთებდნენ. და დავიშოკეთ. ძალიან დავიშოკეთ. და ძალიან აი შერცხვენილები ვიყავით რა. ისე შეგვრცხვა, ისე შეგვრცხვა, რომ მოვდიოდი თქვენ ჩამშავებული, როცა ბედელი მოხვეცი ქალი გამოდიოდა, შვილო, რას გუშობდი, მიდიხარ თუ ადგილობრივ მოსახლეობა. მიწა რო გამწყდომოდა ის მერჩევდა. მე რაღაცნაირად. მე საწამო ტირილი ჩაალაგა ბარგი და წამოყვა ჩვენ. ჩვენ სულ ბოლო ვიყავით უკან. ბიჭები რაც შეეხება იმას ვინ იბრძოლა, ვინ როგორ. სხვათა შორის ქარაქში არის ის დასაყრდენი ძალა, რომელიც დიდ ძალას წარმოადგენს. კარგი ბიჭები არიან. თუნდაც აი წაკადაძე თუ გია ნაკია. კარგი ბიჭი არის. ოფიცერი არის, როგორც გითხარი. ჯემალი ხალთაბილაშვილი. ხვიჩა მიკელაძე. ეს გელაშვილი მიშა. ძლიერი ბიჭები არიან, ეს ჩვენ უსაძრებ ახალგაზრდებს, აბა ბიჭებო მიდით, მოგეშინდათ რა არის. რა თქმა უნდა ჩვენი გამგებელი. მე ძალიან დაჯილდოებული არის მპობის ტექნიკით და რა უნდა გააკეთოს, როგორ უნდა გააკეთოს. ძალიან ძლიერია სხვათა შორის რა მაგაც და. როდის მიიღეთ გადაწყვეტილება, რომ წამოსულიყო? უკანასკნელ წუთს მივიღეთ. ჩვენ რომ გამოვედით, უკვე ჩვენი პოზიციები දුღდებოდა. რამდენადაც ვიცი, მოხდა ისე, რომ ერთ-ერთი თქვენი ჯარისკაცი დარჩა და გადავიდა საწინააღმდეგო მხარეს და როგორ მოხდა ეს? კი, ჩვენ ჩამოვედით ოჩამჩირეში, ოჩამჩირე, მერე ოჩამჩირეს დაბომბვა დაიწყო, ოჩამჩირის აღება და ეგ ძლიერები იყვნენ ზღვიდან. ეს უახლესი რუსული ტექნიკა ზღვიდან გვიშავდა ჩვენ გრადებს და ურაგანი გვშველა ესეთ რაღაცა არ იცი. ძალიან დიდი სიძლიერისა და ძალიან დიდი კაფეთქებისა, ისე რომ 100 მეტრზე და 200 მეტრზე ადამიანს აქეთ აყროლებს, ის ყურებს უხეთქავს რა, ეს იყო. აი ეგენი დააყარეს უკვე ოჩამჩირეზე. ოჩამჩირიდანაც გითხრა დატოვეთ ოჩამჩირე, უკვე მინდა ესეთი ბრძოლა. წამოვედით გალში ჩამოვედით. გალიდან უკვე უკან საქმე ის არის ჩვენ უკან დასახევი გზაც აღარ გვქონდა, უკან უკვე ქოგალიმ აქტიური მოქმედება დაიწყო. წამოგვიყვანა ასეთი ულტიმატუმი, რომ იარაღს დადებთ და ვინც ჩემთან დარჩენილი დარჩებით, ვინც ესე იგი გამსახურდიას არ მაშინ ესე მე ვნახე პრეზიდენტის გვარდიას ისე წერდა ტანკს. იმათ ტანკს უკვე ტექნიკას და ლულებზე ეწერა ქვემეხებს პრეზიდენტის გვარდიას ეწერა. ასეთი ულტიმატუმი წამოგვეყენეს. ჩვენ ავდექით და თამთა გადავწყვიტეთ, როგორც აი ეს ტომიბილები ამჟამად მოდიან, იმიტომ მომია თავს. აი თამთა წამოსულიყვეთ სვანეთზე გადმოგვევლო და ესე ჩამოსულიყვეთ ქუთაისში. ეს დიდ რისკთან იყო დაკავშირებული, თან რომ ეს ტექნიკა მოჰქონდა ჩვენ. ნუ და გალიდან ავუხვიეთ და წამოვიდეთ ეგრე. ჩვენ მაღლიდან დავცქეროდეთ ერთი ტექნიკა ჩამოყავს რა, როგორც ეს ჩვენი ბიჭები ისხდნენ და შემოარტყეს ალყა. ჩვენ ვხედავდით ამას. მოშორებით იყო, მაგრამ მაინც ვხედავდით. ცოტა წამოარტყეს ამ ბიჭებს და წაიგდეს წინა. იქ ვიტყვი სამი ბიჭი დაიჭირეს. დაიჭირეს. სხვათა შორის ორს კარგად ვიცნობდით ჩვენ, რომელიც დამოხდა უკვე მათ უარი განაცხადეს ამ ქოგალიას დრამში მონაწილეობაზე. ერთი გადავიდა იქ. ისე მე გვარი აღარ მახსოვს რა გვარია. დარჩა იმათ. ესენი ჩამოსულან, სანამ ჩვენ ჩამოვედით, ესენი ჩამოსულან, კარგი ნაცვლები არიან, განუჯეფლები არიან. ცოტა და იქაც მაგათ მშენელი გამოუჩნდა ჩვენი თანამემამულე, ჩვენი ადგილობრივი ყაზურელი ბიჭები რო იყვნენ ქოგოლიას დრამში მებრძოლები. ჩვენ ხო ვთქვით ადრე, 85 კაცობის სიკვდვის იქ განაცდილებები. ასეთი ის ჩაატარა. ნუ და დიდი იმედი მისცა, რომ შევანაძე, რომ გადადგებოდნენ, დავბრუნდებოდნენ მე ამას ვიზამ, იმას ვიზამ, აფხაზებს დავუბრუნებ, ამ ტერიტორიას ასე ვიზამ, გამწვინდა დაპირებები დიდი ქონდა მაგას ხალხო. ეს გაჭირებული ხალხი ზოგმა დაუჯერა, ზოგმა არა. აი ადგილობრივი მოსახლეობის განწყობილება როგორი იყო? უმეტესი წილი მეგრელობა დაზარალდა, ის მხარე დაზარალდა და აი როგორ აღიქვამდა ამას იქაური მოსახლეობა? სხვათა შორის მაგ გამსახურდიამ და ქოგალიამ გენოციდი გაუკეთა ამ მეგრელ ხალხს. ეხლაც რომ მოვდიოდით ჩვენ ტონირები, ჩვენ რომ ზოგ ჩვენ მოყველოდა, ზოგ ჩვენ რომ ნახულობდით, ეს აყრილი ხალხი 80% მეგრელობა. გაძარცვული ხალხი ამჟამად დაბეჩარებული, ეს გაუპატიურებული სულ მეგრელობა. ეხლა რომ აღმოჩნდა რომ მაგათ საქმე ქონიათ ამ რუსეთის რეაქციულ ძალებთან, ამ ხაზბულატოვ რუცკოისთან, ამ არძიმბასთან მოლაპარაკება ქონიათ, ამითი დასტური არის იმისა, რომ მაგამ გენოციდი გაუკეთო მეგრელ ხალხს. დაღუპა მაგამ მერე, მაგამ ვერ საქართველოს გაუკეთო, თვითონ თავის ერთს გაუკეთო მაგამ სულ. მე არ ვიცი რა, ამ ხალხმა როგორ უნდა აპატიოს მაგას ეგრეთ, მაგრამ ხალხი ადგილობრივი ხალხი ბევრი ჩვენ რამდენიმე ოჯახი ჩვენ ჩამოყვა. ერთი ოჯახი უკვე ქარი ზღუდერში გამოგზავნეს დღეს, კაი ოჯახი, ვისაც ჩვენთან ტრიალებდა მეომარი ბიჭი ერთ-ერთი ამ ოჯახის შვილი და არ არის მაინც მაგათი. რო გაიგეს რომ ახლა ქოგალია ჩვენ მესწოლა იქ ესე იგი გადაგიკეტა. რა დროს ეგ არის ამ დაბეჭებულ ხალხს ამ მიწასთან გასწორებულ ქვეყანას კიდე თავზარი დასცა. არ მოგაგო რომ ქოგალია აქეთ.